ნებო და ქალბატონებო, ჩვენს ას სიმრავლეა და სიმრავლეა ვთქვათ სიტყვაზე როგორ გითხრათ ახლა ბატონების, ну, ბატონები რა თქმა უნდა უკვე კარგახანია არიან ბატონები. რომ გითხრათ რომ სიმრავლეა ხმების მეთქი, ну, ესეც გადაჭარბებული ნამდვილად არ იქნება. სიმრავლეა ბაკურაძეების და კიკაბიძეების გვარის გამგრძელებლების ბატონებო და ქალბატონებო, ქართული ხმების ლომები, დათო კიკაბიძე, ზუდაგი ბაკურაძეები. როგორ ახარ ძმებო? მოგესალმები. რა ხარ თქვენ ჩვენამდე მოაღწიეთ? აღარ ჩივარ. რა ბედნიერებაა რომ მოიცალეთ გილოცავთ სვეტი ცხოვრობას. დღევანდელი დღის მადლი ძალა არასოდეს არ მოკლებოდეს თქვენს ოჯახებს და მე უკვე თქვენს ანსამს, რომელსაც აგერ უკვე მალე 25 წელიწადი შეუსრულდება. მითხარით როგორია შემართება იმისათვის რომ აი ეს მრგვალი თარიღი აღინიშნოს? მოგესალმებით, მივესალმები თელს საქართველოს და ყველა მსმენელს ვის გვისმენს და ულოცავ სვეტი ცხოვრობის ბრწყინვალე დღესასწაულს. რა ვიცი, ესე რა არის, რომ 25 წელი უკვე გვიახლოვდება ეს ასაკი და ნამდვილად ღირსშესანიშნავი ასაკია და შეიძლება ითქვას, რომ ის რაც ჩვენ ვაკეთებთ მთელი ცხოვრება, ღირდა იმად, რომ აქამდე მოსულიყავით ესე ლამაზად და ესე კარგად. და ეხლა რეჟიმი გვყავს მართლა ძალიან დაპირთული რა, მიუხედავად იმისა, რომ ჩვენი ყველას მე ბავშვები ყავს, მაგალითად ბიჭები რაღაც თავიანთ საქმეს აკეთებ ყველანი. აგერ სამი დღის წინ ჩამოვედით ლიტვაში, გახდით, თბილისობა იყო ლიტვაში, ქალაქ ვილნიუსში. იქიდან ჩამოვედით პირდაპირ გურჯაანში, წავედით ღვინის ფესტივალი იყო. აშიგენაც ძალიან სერიოზული ფესტივალი ჩატარდა გურჯაანში. და ეხლა უკვე ვიწყებთ ახალი რეჟიმი გვეწყება, უკვე ჩაწერები ახალი სიმღერების, როგორც ანსამს ასევე ჩვენს ტრიოს. და ძალიან ისეთი აი მუშა პროცესებში ვართ რა, და გვიახლოვდება ის ასაკი, რასაც კიდევე მეორე 25 წელი ქვია და მინდა რომ ძალიან ღირსეულად წარმოვჩიდეთ ჩვენი მსმენელების წინაშე და ფიზიკურათაც ვთქვით, რომ 25 წელს ბიჭებს დავიზგავსოთ. ხო, მე რომ დავიწყო რა, იცით რა, 25 წლისაც არაფერი გეტყობა და უფრო რაღაცა ძალიან ევროპული ვიქნები და ამიტომ ჯობია ქართული ვიყო და ჯიგრულად როგორც მიყვები დამგზას, ისე უნდა მიყვეთ ბოლომდე. დათო, შენთან ვიქნები ალავერდი. ალავერდის ხნისა გახდი. შეგეციოს ალავერდის. იცი რა მინდა გითხრა, აი პოპურში რატომღაც სულ აი რამდენი თქვენ სიმღერებს ვისმენდი, ხო? აი კიკალამ მოიტანა, ესა გრიგალამ მოიტანა ჩვენთან პოპური, ხო? და ცოტათი რო დამაკლდა შენი ტემბრი, ვთქვი, სადა ეს კაცი? აი ტელეფონზე ურეკავ, კი მაგონებს და ყველაფერი აქ არის და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, მაგრამ ეს კაცი სად არის და როგორ არის და რანაირად არის, მაგრამ გეტყობა რომ გამხდარი ხარ, ჯანზე ხარ. ჩემს იქეც არ მე ცოტა და რაც ყველაზე მთავარია, აი ხლა რასაც გაკვირდებოდი, ხო, მეც პროფესიული ამბავი მაქვს და სულ აი სულ ხმის მოსინჯის ამბავში ხარ და ხომ შვიდო ესეო? ხო, ამიტომაც ალბათ ყველაზე ღირებული ის 25 წელია, რომელიც ჩვენთან ერთად გაატარეთ 96 წლიდან. იცი რა მაინტერესებს? სულ აი სულ თავიდან, აი პირველი უნივერსიტეტის გამოჩენა რო იყო, გაზაფხულდა აყვავილდა ნუში. ფაქტიურად ძირი აი ამ სიმღერის და აი ხერძი ამ სიმღერის ფაქტიურად შენიყავე. ამ ხელას აპასუხებდა მთელი ასამბლე. ხო, ну არა, ახო სიმართლეს თვალებში შეხედოთ, ხო? მე მგონი ესე იყო, რომ დათო იწებდა და ფაქტიურად მთელი ხმები მიყვებოდა ამ კომპოზიციას. რამდენიც აპასუხისგებლო იყო ეს ამბავი. მაშინ პატარა ბიჭი ვიყავ, პატარა ბიჭუკელი. პატარა ბიჭი ვიყავ, იბატონო. ну რა ვიცი, ყოველი მაქსიმუმი სიმღერა მიჯდებოდა. აი კაკრას მაშინ ხდებოდი ხოლმე. რა მაშინ ვიყავი კაფტარი. ო. ნერულოვისგან და რა ვიცი. ხო. ძალიან ისეთი და სიმღერაც მოიხსენებოდა ხა იმენაც საფასტრიულოა რო. კი კი, რა თქმა უნდა. ეხა უბრალოდ მაგის იმღერა. ესე უბრალოდ მაგის იმღერა ნამდვილად არ შეიძლება. და ასე რომ
ყოველთვის ძალიან სანერვიულო იყო და მაგრამ შედეგი ყოველთვის იყო უბადლო და უნაკლო და მადლობას მენეს რა ვიცი ყოველს ძალიან უყვარდა ხალხს და მოწონდა და ამიტომ ჩვენი რაღაცა სავიზიტო ბარათებით იყო ესე რომ ნამდვილად იმიტომ რომ 96 წლიდან ფაქტურად მაშინ როცა გასაღები გადმოგცათ ზაურ ბოლქვაძემ და შემახე გასაღები ხო და უბრალოდ ჩემკარებს არ არის იმკარებს აღებს რომელი კარებს უნდა გააღო ზუსტად გასაღება ხო ის გააღო კარგა ხარკი ნამდვილად ლიწერტილი ეს სიმღერა ჩემი თბილისის საღამო აი ძალიან ბევრი ვერსია მომისმენია ძალიან ბევრი ვერსია გვაქვს ჩვენ აქ მაგრამ ამ ვერსიამ მოლოდინს გადააჭარბა ვერსიას რაც შეეხება ერთი სიტყვით ვიტყვით ორი სიტყვით ანუ ჩვენ პროექტი X-ი არის ესეთი კომპანია რომელიც საქართველოს მასშტაბით ძალიან ბევრი კონცერტი გააკეთა ჩვენი ტრიოსი და უკვე ანსამბლის კონცერტებსაც პროექტი X-ი აკეთებს ეხლა თელავშიც პროექტი X-ი ამზადებს ბათუმშიც ამ კომპანიამ გააკეთა ჩვენი კონცერტი და ანუ თავინა რომ დავიწყეთ ბენდთან ერთად იყო წარმოდგენილი ქართული ხმები თქვა ეს ჩვენი ტრიო და აჩკონიზერაძე იყო ჩვენთან ერთად და რა ძალიან შემთხვევით აი რეპერტუარზე მუშაობდი და ძალიან შემთხვევით იქვე რა რეპეტიციაზე ბენდთან ერთად გავაჟღერეთ აი ეს სიმღერა რაღაც ხوار გავაცოცხლოთ წარმოვაჩინოთ როგორ შეიძლება და უცბად აი მოიხაზა და ეს ვერსია ფაქტიურად შეიქმნა იქ იმ წუთას და იმის შემდეგ უკვე მამუკაბეგაშვილი ყველას მოგეხსენება ჩვენი ძმა და მეგობარი შექმნა ესეთი მუსიკა გააკეთა მამუკამ თავიდან ბოლომდე ბრავო სტუდიაში და ყოველთვის როგორც ყოველთვის ამონიჭიერს ადამიანს შედევრები გამოსდის და მე ვფიქრობ ერთ-ერთი ლამაზი მუსიკა შექმნა მუსიკალური გაფორმება ამ სიმღერის და მადლობა მას დიდი მადლობა ჩემო პეკე